მე მიმაჩნია რომ საქართველოსში ჩვენ ვართ დღეს ძალიან გადამწყვეტ მომენტში. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა გასულ წელს 2 ოქტომბერს. Არაჩვეულებრივი გამარჯვება ყველამ ვიზეიმეთ. დღეს უკვე დგება რომ ამ ქვეყანაში საპრეზიდენტო არჩევნებმა დაამთავრონ ერა, რომელიც დაიწყო საბჭოთა კავშირის შემდგომ და რომელიც შევარდნაძედან მერე გრძელდება. ახალი პრეზიდენტი, ჩემის აზრით, უნდა იყოს ხალხის არჩეული და არავის დანიშნული. Ახალი პრეზიდენტი არ უნდა იყოს არანაირი გუნდის წარმომადგენელი. ერთადერთი გუნდი ვიცი მე, ეს არის საქართველოს. მე ვისურვებდი, რომ მომავალი პრეზიდენტი საქართველოსი იყოს საქართველოსი და სრულიად საქართველოს პრეზიდენტი. ამიტომ ვფიქრობ დამოუკიდებელ კანდიდატურაზე. ჯერ ვფიქრობ და ამ ნაბიჯის გადადგმისთვის მე მჭირდება ხალხის მხარდაჭერა, რეალური მხარდაჭერა. თუ ეს მხარდაჭერა ამ მომავალ პირებში იქნება ჩემთვის გასაგები და ყველასაგან მისაღები, მაშინ მე გადავდგამ ამ ნაბიჯს. ვარ მარტო, ვარ დამოუკიდებელი, ვარ ქართველი და ვარ ნიკო ნიკოლაძის ჩამო. Adrebi, Irakli. Adrebi, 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 Adrebi.